მე და მილენა ვირჩევთ მაკდონალდსის შეკვეთას. ორი აბა ჰამბურგერის აღება შეიძლება? ერთი, აქედან ერთი. მიდი აირჩიე. მაშინ ეს. ჩიზბურგერი უყვარს მილენას. ეხლა რა არის? სტრიპსები? კარტოფილი ფრი. ნაგეტსი, კარტოფილი ფრი და აი ეს ბოლოში რა არის? ვაშლის ნაჭრები მგონი. თუ ბანანის? ვაშლის. აბა რომელი გინდა? კარტოფილი ფრი უნდა მილენას. ეხლა არის კოკა-კოლა, არის ნაყინი, შეიკი ნაყინით მე მგონი. ცხელი შოკოლადი და თუ არ ვცდები რაღაცა აი ამ წაფურისფერი ფანტასავით რაღაცა. ბოლო ორის არ ვირჩევ, ან შეიკი, ან კოკა-კოლა. აბა მიდი. აი იყოს კოკა-კოლას ვსვავ თითქმის სულ, მაგრამ შეიკი კიდე გემრიელია. შეიკი ნაყინით. შეიკი იყოს. ეხლა ნაყინი, მერე არის მაკფლური. M&M's-ის ნაყინი. M&M's უნდა და რაღაცა ის რაღაცა კაი. ტკბილი ორცხობილა რაღაცა. აი ეს M&M's-ის იყოს, რადგან უეჭველად გემრიელი იქნება. რა? მორჩა? მოკლედ ავირჩიეთ ჩიზბურგერი. ისიც ყოფილიყო, რა ქვია მაგას? რა? საბავშვო ბოქსი რო არის. ხო, რა ქვია? არ მახსოვს. რა ქვია? კომენტარებში დაწერეთ ო, საბავშვო ბოქსს რა ქვია? მართლა დაგვავიწყდა. ღმერთო! აბა ვისაც ახსოვს. ამ წინებზე არ ვიყიდეთ შაბათ-კვირას. ხო. წინა შაბათს გვიყიდეთ. ხო და დაწერო კომენტარებში. რა ქვია საბავშვო ბოქსში რო არის ხოლმე სათამაშო? მაკდონალდში. დედა როგორ დამავიწყდა სიტყვა. მოკლედ ავირჩიეთ ჩიზბურგერი, ავირჩიეთ შეიკი ნაყინით, ავირჩიეთ ფრი და ავირჩიეთ M&M's-იანი რაღაცა რა არის. M&M's-იანი ნაყინი. ნაყინი. მოგვეწონა? კი. 500 ლაიქი, კომენტარი და გააზიარე და აუცილებლად იქნება მეორე ნაწილი დროებით. პაკა.